Cinestar dajavshnuli numeri Shveitsaris zvirat ghirebul sastumroshi parule gadageba da ukanono mosmena. Tsnobili khteba im adamianis vinaoba romelits sozar subarsa davaghtan Komakhidzes tsiulekh sheusmenda da utvaltvalebda. Is Kudis meotkhe sammartvelos qopili uprosi Ermalo Zebanoidzea. Ebanoidze departamentis sva magalchinosnebtan ertad tsina kviras aiqvanes, tumtsa prokuraturis mer gartselebul gantskhadebashi tseria rom is sva braldebit aris dapatimrebuli. 7 tvis tsin tsiulekhshi dakavebuli kartveli sammartvaldamtsolis vinaoba Shveitsariuli presit gakhta tsnobeli. Ebanoidze da misi tanamshromeli Tsiurikhis politsiam Subari Komakhidzes mosmanis gamo aiqvana da randomime kuirashi sakartveloshi mati deportireba moaxtina. Es ki mas shemdeg rats politsielebis gamoshvebashi kartulma mkharem 20000 franki gadaikhada. Malchash Kaduan წაიკითხა შვეიცარიულ პრესაში გამოქვეყნებული სტატიები Malchash კონკრეტულად სად დაფიქსირდა მოსმენა და როგორ გაიშიფნენ ებანოიძე და მისი თანხლები პირი ციურიხში. Mașinile opoziției zertet lideres Sozar Subars da jurnalist Vakhtang Komakhidzes Tsiurikhis Mariochi usmenden ორი თანამშრომელი, ერთ-ერთი როგორც შენ თქვით ამთა ეს არის ებანოვიძე ელაუზ, რომელიც გახლავთ კუდის მეოთხე სამართლოს ყოფილი ხელმძღვანელი, რომელიც უკვე დაკავებული არის პროკურატურის მიერ უკანონო მოსმენებისთვის, თუმცა მის ბრალეულობაში არ ჩანს ციურიხის ეპიზოდი. Რა შეეხება პრესას, მეცხრეართან ერთად ქართული მხრიდან და შვეიცარიული მხრიდან თაგესან ცაიტუნგი მუშაობდა ამ თვეების განმავლობაში ამ თემაზე. Ჩვენ თანამშრომლობით მივაღწიეთ იმას, რომ გარკვეული ინფორმაცია, რომელიც როგორც შვეიცარიული მხრიდან, ასევე ქართული მხრიდან მიუწვდომელი იყო გაირკვა. Კერძოდ კი ეს ადამიანები დაიჭირეს 11 აპრილს, მაშინ როდესაც ისინი უკვე მოსმენის შემდეგ იმყოფებოდნენ ციურიხის მთავარი სარკინიგზო სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე. Როგორც თაგესან ცაიტუნგი წერს, მათი გამოაშკარავების ერთ-ერთი მთავარი დეტალი გახდათ ის, რომ საკმაოდ საეჭვო ადგილას იღებდნენ სამოყვარულო კამერით. Ასევე თაგესან ცაიტუნგი წერს იმას, რომ ეს ადამიანები უკვე 9-ში იმყოფებოდნენ, 9 აპრილს იმყოფებოდნენ ციურიხში. Ამავე დღეს ფიქსირდება სატელეფონო საუბარი Sozar Subarsa და Vakhtang Komakhidzes შორის. Თაგესან ცაიტუნგის მიცემულ ინტერვიუში ორივე გაკვირვებას გამოთქვამს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ საიდან უნდა სწოდნოდათ მათ შეხვედრის ადგილისა და დროის შესახებ. Vakhtang Komakhidze ვარაუდობს, რომ მათ ფარულად უსმენდნენ, რის შედეგადაც ცნობილი გახდა მათი შეხვედრის დროისა და ადგილის შესახებ. Ასევე ცნობილი ხდება ის, რომ უკვე არჩევნების შემდეგ პირველი ოფიციალური გამოხმაურება ჰქონდა ოფიციალურ ბერსად საგარეო საქმეთა მინისტრმა დიდიერ ბურხალტერმა. საგარეო თუმცა და კომიტეტის წევრებს უთხრა, რომ ქართულმა მხარემ ამ საკითხთან დაკავშირებით და ჯაშუშობასთან დაკავშირებით ბოდიში მოიხადა. ასევე ჟურნალისტი ასკვნის იმას, რომ ახლა უკვე შესაძლოა ამ ამბავს საქართველოში სამართლებრივი გაგრძელებაც მოყვეს და მართლაც გუშინ ეკაბერიძის გადაცემაში მთავარ კითხვაში ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ აუცილებლად დაიწყება ამ საქმეზე გამოძიება და ის პირი, ერთ-ერთი პირი, რომლის სახელსაგვარს ჩვენ არ დავაკონკრეტებთ იმის გამო, რომ არ არსებობს დადასტურებული ინფორმაცია, რომ ებანოიძესთან ერთად სწორედ ის უსმენდა Sozar Subarsa და Vakhtang Komakhidzes, შესაძლოა ეს ადამიანი დაკითხულ იქნას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ირაკლი ღარიბაშვილის ეს კომენტარი და ასევე ცნობისთვის პირველი ოფიციალური კომენტარი, რომელიც გაკეთდა საქართველოში ამ თემასთან დაკავშირებით, ეკუთვნის მაია ფანჯიკიძეს. გუშინ მეცხრე ართმა დაუსვა კითხვა ამ თემასთან დაკავშირებით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს. მან აღნიშნა, რომ მისი ინფორმაციით ოფიციალურად არა, მაგრამ შიდა წყაროებით იმდროინდელმა ჩინოვნიკმა საგარეო საქმეთა სამინისტროში განხორციელა სატელეფონო ზარი და ასევე გააგზავნა ელექტრონული ფოსტა, რათა ეთხოვა და გარკვეული ინფორმაცია მიეღო ქართველი სამართალდამცველების დაკავების შესახებ ოფიციალური ბერნისგან. ჩვენ შეგვიძლია ეს ოფიციალურ კომენტარები მოვისმინოთ. Მე ვიცი, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროდან იყო კონტაქტი შვეიცარიულ მხარესთან, თხოვნით, რომ ეს ხალხი გამოეშვათ იქიდან. Იყო სატელეფონო ზარი და მე იმეილის დონეზე კომუნიკაცია. ხსენებული პიროვნება ერმანო ზებანოიძე არის დაკავებული, თუმცა არა ციურიხის საქმესთან დაკავშირებით. ციურიხის საქმე ჯერ არ გამოგვიძიებია. ჩვენ გვაქვს საფუძველი, რომ აღნიშნული საკითხი გამოვიძიოთ. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს საქმე უკავშირდება თავის დროზე Vakhtang Komakhidzes მიერ Facebook-ში დადებულ ოფიციალურ პოსტს, სადაც ის წერდა, რომ მისი ინფორმაციით იგეგმებოდა მაშინდელი ოპოზიციის ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ლიკვიდაცია. ასევე ამ თემის გასარკვევად და დამატებითი დეტალების გასაცნობად ჩავიდა Sozar Subari შვეიცარიაში Vakhtang Komakhidzesთან და სწორედ ამ დროს ფიქსირდება მათზე მოსმენა. რაც შეეხება სტატიებს, რომელიც დაიბეჭდა თაგესან საიტუნგში, მათ არის ერთი ძალიან საინტერესო მინიშნება იმასთან დაკავშირებით, რომ შვეიცარიელ სამართალდამცველებს და ასევე
federalul biuros gamuzeebisas, romelis aseve chaerto am sakmeshi gauqurdat is rom es orive adamiani kveqanashi imqopeboda ara pseudonimit aramet sakutari sakhilda gvarit mat diplomatiuri pasportebit ara gmoachitat tumtsa sai am gazetebshi vkitkhulobt imas rom mat kondat sagaro sakuta samnisos mir gatsamuli moqmobebi tslad mechxe arxis maqurebeli 900-ian gamushobashi khlavs imas tu vin iqo ispiri romats dareka sakartvelodan berši da sthova garkovuli informatsia miezodebenat im dros dakavebuli kartveli da uko shemdgom deportirebuli samarkhladantsule mesakhe Țiurichi da pe Xirebuliu ca un om osmanat, dacă au publicat ismagal cinosani, n-a hetm tavar gamușo, pași malhașcadu as reportaje.